ბავშვის ჩამოყალიბების აღზრდის, რასაც ქვია, დათვლილია 70% მოდის ოჯახიდან. ანუ შენ ატარე რა ვიცი აქ თქვენ მეზობლებში ევროპულ სკოლაში და ესა სახლში თუ არ არის ის გარემო და ის კონტექსტი, მოდი ასე ვთქვათ, რომ მიიღოს აღიზარდოს სათანადოდ, ანუ სკოლა მაქსიმუმ იმ 30%-ს მისცემს რა. 70%-ია ოჯახი. 70% ყოფილა ოჯახი. იცი რა, ეს შესაბამისად კონტექსტი, ანუ სახლში რა ხდება და სახლში რა საუბრობ და რა მიმართულებებია და რა ფასეულობებია, ალბათ მთელი ცხოვრება მოქმედებს ჩვენზე მარტო საინტერესო გადაწყვეტილებებში არა. მოდი მე გამოვალ აქ როგორც დასტური მაგისი, მე არ ვიცოდი იქ ამბავი, შენ რო ყვებოდი. რას? ჩემი რას რო ყვები? ეხა რასაც ყვებოდი ამ წუთას. ჩემი კონტექსტი, აი ხო ერთ ოჯახში გავიზარდეთ რა. ერთ ოჯახში გავიზარდეთ. რამოდენიმე წემი სხვაობით, ხო, ჩემი კონტექსტი იყო და დღემდე არის და ეგ ჩემ ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოიხატება. მე მესმის სამსახური. ხო. მე არ მესმის ბიზნესი. რამდენიც არ უნდა აქ რამდენიც არ უნდა ბრჭყალებში ვიპროფესორო, მე მესმის სამსახური, მე არ მესმის ბიზნესი რა. ხო, კორპორატიული და შენგან განსხვავებით შენ მაინც რაღაცეები ქენი და შვები.